ქუთაისში კოალიცია ქართული ოცნების არციისთვის მოსამზადებელი სამუშაოები დასრულებულია. წუხალ დამონტაჟდა სცენა ხმის გამაძლიერებლები და ასევე დიდი ეკრანები იმ მოქალაქეებისთვის, რომლებიც უშუალოდ დავით აღმაშენებლის მოედანთან მისვლას ვერ მოახერხებენ. მოედნამდე მისასვლელად კონკრეტული წერტილებიდან მსვლელობები არ მოეწყობა. ადგილობრივი მცხოვრებლები პირდაპირ მოედანზე შეიტრიბებიან, თუმცა მათ ორგანიზებული კოლონის სახით 6 საათისთვის შეემატება რეგიონებიდან წამოსული მოსახლეობა. პირდაპირ ეთერში ვრთავთ ქუთაისს და ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა ბოლო ინფორმაციით. ნოდარ, გამარჯობა. გავითარებაა ქუთაისში, როგორია სამზადისი? დიახსოფო, როგორც ჩვენ უკვე აღნიშნე, ქართული ოცნება იმერეთში საარჩევნო კამპანიას სწორედ აქ აღმაშენებლის გამზირიდან იწყებს. აქ უკვე, როგორც ჩვენ თქვი, დამონტაჟებულია მთელ გამზირზე ხმის გამაძლიერებლები, ასევე უკვე დასრულებულია სცენის მონტაჟი და აქ უკვე ელოდებიან იმ კოლონებს, რომლებიც 11 რაიონიდან მოემართება აქ ქუთაისისკენ და მათ მოუძღვებათ ლიდერები. საჩხერიდან მომავალ კოლონას, როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, სავარაუდოდ ბიძინა ივანიშვილი და მაანა კობახიძე ჩაუდგება სათავეში. სამტრედიდან მომავალ კოლონას კი კახი კალაძე და თინათინ და შელი უხემძღვანელებს. ეს არის ის ინფორმაცია, რომელიც ამ დროისთვის გვაქვს. დღევანდელ აქციას ასევე აღმაშენებლის გამზირზე აქ დააკვირდებიან არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, როგორც ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები, ასევე უცხოეთიდან მოწვეული დამკვირვებლებიც. ეს პრაქტიკულად არის საქართველოს რეგიონში პირველი ასეთი მასშტაბის აქცია ასეთი ორგანიზების და აქედან გამომდინარე მისი დატვირთვა არის დიდი, რადგან ამის შემდეგ დაიწყება სწორედ რეგიონებში საბოლოოდ შიშის დამარცხება, რადგან ხალხი დაინახავს, რომ ქართული ოცნების მომხრეები და ამ ხელისუფლებისადმი კრიტიკულად განწყობილი ადამიანები ვართ ძალიან ბევრი. ჩვენ არ ვართ რაღაც ერთი მუჭა ადამიანების. მე თვითონ სამტრედიაში მივდივარ და იქიდან გამოვყვები კოლონას. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ხალხი იქნება აქ დღეს და ქუთაისი საკადრის პასუხს გასცემს საქართველოს ხელისუფლებას ზუსტად ისე და შეიძლება უკეთაც კი, ვიდრე დედაქალაქი. ჯერჯერობით უცნობია ზუსტი სცენარი, თუ როგორ წარიმართება მოვლენები აქ აღმაშენებლის გამზირზე 6 საათისთვის, მაშინ როცა რაიონებიდან მომავალი 11 რაიონიდან მომავალი კოლონები აქ აღმაშენებლის გამზირზე მოიყრიან თავს. თუმცა რაც გახდა ცნობილი, ერთადერთი ის არის, რომ დღეს აქ შეკრებილ ხალხს, იმერელ ხალხს, ბიძინა ივანიშვილი მიმართავს და თავისი პროგრამის ძირითად პრიორიტეტებს გააცნობს. დიდი მადლობა ნოდარ, ეს იყო ნოდარ ჩაჩუა ქუთაისიდან.